ზურაბჟანია სახელობის ვარსკვლავი და დარბაზი გაიხსნა. ცერემონია საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ოჯახის წევრებთან ერთად ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, ევროკავშირის ელჩი და გაეროს მუდმივი წარმომადგენელი ესწრებიან. დღესვე გაიმართა წიგნის პრეზენტაცია, რომელშიც ზურაბჟანიას გამოსვლები და ინტერვიუები არის თავმოყრილი. Დღეს ევროპის უნივერსიტეტში ზურაბჟვანიას ვარსკვლავისა და მისი სახელობის საპარლამენტო დარბაზის გახსნა, რაც დიდი პატივი და პასუხისმგებლობაა ევროპის უნივერსიტეტისთვის. ზურაბჟვანიას ვარსკვლავის გახსნით ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტებს კიდევ უფრო განუმტკიცდებათ რწმენა, რომ ისინი არიან ქართველები და მაშასადამე ევროპელები. ქართველი საზოგადოება რჩება იმ ღირებულებების ერთგული, იმ ხედვის ერთგული, რაც ჰქონდა ზურას. Им დასალური ღირებულებების ქვეყნის გამითარების იმ გზის ერთგული. Მე ვამბობ, რომ ჩვენი საზოგადოება არის ამის ერთგული და მიუხედავად სირთულეებისა ძალიან სიმწვავე პოლიტიკური სიტუაციებისა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი გავივლით ამ გზას. ეს იყო ადამიანი, რომელმაც ევროპული ტრადიცია შეიტანა პარლამენტში, აი უმცირესობების უფლებები პარლამენტში, ანუ ოპოზიციის უფლებები, მათი ამ უფლებების დაფიქსირება აქტიურად, აქტიური თანამშრომლობა, არა მარტო იმის განცდა, რომ შეხარ უმრავლესობაში, არამედ იმის განცდა, რომ ოპოზიციაც შედის საპარლამენტო პროცესის ნაწილია.